მოგესალმებით, თქვენ აგრო სიახლეებს უყურებთ, ფერმერებისა და სოფლის მეურნეობის მთავარ ამბებს მე გიგაბულაძე ჩემს კოლეგებთან ერთად წარმოგიდგენთ. გაზეთმა ასავალ-დასავალ ძის პროდუქტების მწარმოებელ კომპანია შირაკთან დაკავშირებით სტატია კიდევ ერთხელ გამოაქვეყნა. სტატიაში საუბარი კვლავ პალმის ეთსია და ვინმე ექიმი ჯაბათ ყემალაძე მოსახლეობას კომპანია შირაკის პროდუქტების ყიდვისგან თავის შეკავებას ურჩევს. სტატიაში ვკითხულობთ, საქართველოს კანონმდებლობა უფლებას აძლევს კომპანია შირაკს, რომ პალმის ცხიმის შემცველი, იმერული ჭყინტი და იმერული სახაჭაპურე მოსახლეობას უპრობლემოდ აჭამოს. აღნიშნულ სტატიის გამოქვეყნებას აგრომიმართულებით მომუშავე ასოციაციები და ჟურნალისტები განცხადებით გამოეხმაურნენ, რომელშიც საუბარია, რომ გაზეთ ასავალ-დასავალის მიერ უკვე მეორედ კომპანია შირაკისადმი მიზანმიმართულად განხორციელდა თავდასხმა. მიუხედავად იმისა, რომ კომპანია ეტიკეტირების წესს იცავს და მომხმარებელს პროდუქციის შეძენისას არჩევანს თავაზობს, გაზეთმა ის მოსახლეობის მიზანმიმართულ დაზარალებაში დაადანაშაულა. თემის შესახებ კომპანია შირაკის ხელმძღვანელმაც ისაუბრა. მთლიანი ბაზრის თუნდაც სიმხვნილისასაც ვაკეთებთ არის ეტიკეტირებული და ყოველგვარი კანონის დაცვით არის მთლიანი ჩვენი პროდუქტის 10% მხოლოდ, დანარჩენი არის ნედლირზე, სავალ-დასავალზე, რომელმაც მეორედ უკვე შირაკზე გააკეთა ძალიან არაკვალიფიციური და მიზანმიმართული დისკრიმინაცია, რომელიც ეხება თვითონ საწარმოს, თვითონ კომპანიის ჩაძირვას, ლაფში ამოსვლას, როდესაც ეს კომპანია მართლა წვალობს, შრომობს უკვე 13 წელიწადია და ბაზარზე არის, რომელიც ნაბიჯ-ნაბიჯ მიიწევს წინ. შირაკის ჩვენი ინიციატივა იყო, რომ სადაც იქნებოდა ფხვნილი და მცენარეული სიტყვა ყველი აღარ დარქმეოდა და ეს წარმატებით განხორციელდა სახელმწიფოს მხრიდან და სურსათმფლობის ხარდაჭერით. აგრო სიახლეებში კომპანია შირაკისადმი ასავალ-დასავალის მიერ გამოქვეყნებულ პირველ მასალაზეც ჰქონდა სიუჟეტი. ჩვენ მაშინ სტატიის ავტორს ვესაუბრეთ, რომელიც ამბობდა, რომ სტატიის მომზადებისას შემთხვევით მხოლოდ შირაკის ეტიკეტი ჰქონდა ხელთ და ალბათ უმჯობესი იქნებოდა სხვა რძის მწარმოებელი კომპანიებიც მოიყვანათ მაგალითად, რათა ერთი კომპანიისადმი მადისკრიმინირებელი სტატია არ გამოსვლოდათ. შირაკის ის ჰქონდა ხელთ და ალბათ ჯობდა რომ კიდე სხვა ისინი მოგვეძებნა, უბრალოდ ჯაბა ექიმა მაგალითისთვის თქვა და ძალიან ბევრჯერ ეს ექიმი ანუ მაგალითისთვის ამბობს ხოლმე. მე ძალიან ვთქვარ, რომ მარტო შირაკის პროდუქციის ის მოხდა ამ შემთხვევაში ეტიკეტის გამოქვეყნება, იმიტომ რომ ძალიან ბევრი პროდუქტი შეიცავს ამას და უბრალოდ ჩვენ მაგალითისთვის მოვიყვანთ. ჩვენ ჟურნალისტს მაშინაც ვკითხეთ, თუ პრობლემა კანონმდებლობაში იყო, რომელიც კომპანიას მსგავსი ცხიმების გამოყენების ნებას რთავდა და დაუკავშირდა თუ არა შესაბამის უწყებას სურსათის ეროვნულ სააგენტოს, თუმცა პასუხი ამ შემთხვევაში უარყოფითი იყო. სურსათის ეროვნული სააგენტოს თუ დაუკავშირდით, როგორც ვთქვათ, ამ რეგულაციის და ზოგადად სურსათის უვნებლობასთან დაკავშირებით. როგორც თუ ვთქვათ, საუბარი არის ყველში ხილთან დაკავშირებით. 7-8 წელია იგივე ჯაბა ექიმი თანამშრომლობს ჩვენთან და ვაშუქებთ ამ თემატიკას, ანუ არ არის არც ეგ არ არის პრობლემა, დაუკავშირდებით, მაგრამ ზოგადად ეს პრობლემა ჩვენი ერის წინაშე დგას, ხო? აი ამ სტატიის მომზადების დროს სურსათის ეროვნულ სააგენტოს თუ დაუკავშირდით. არა, არ დაუკავშირებია, იმიტომ რომ ეს ვიცი, რომ ეს არსებობს ქვეყანაში და ეს არის პრობლემა და ჩვენ არაერთხელ დაგვიწერია, თუ გინდათ ამოვქეკოთ სტატიები. სტატიას როდესაც ან მასალას ვაქვეყნებთ, უნდა იყოს ხო წარმოდგენილი ელემენტარული პრინციპებიდან გამომდინარე, ყველა მხარე ვინც არის ქართული, ხო, ამ საკითხში, თორე ეხა ის რაფას არის, ანუ კი ბატონო, სურსათის ეროვნული სააგენტო იწოდა, რომ კი ბატონო, რადგან ხალხს უჭირს და რაღაცა ვაძლევს საშუალებას, რომ გამოვუშვან პროდუქტი, რომელიც არ არის ყველი და დააწერონ რაღაცა. აი, შეიძლებოდა კი ბატონო, გესახმებით მაგაში, რომ ანუ ეგ ინფორმაცია მიმეწერა ბოლოში, რომ ვაი უბედურო საქართველო, რომ ამის საშუალებას აძლევენ მეწარმეებს. და დამნაშავე ამაში სურსათის ეროვნული სააგენტო და სახელმწიფო, რომ ამის საშუალებას აძლევენ მეწარმეებს. როგორც მოისმინეთ, ჟურნალისტი მაშინაც გვეუბნებოდა, რომ მეწარმესაც უნდა დაკავშირებოდა და თავად ამ რეგულაციის ავტორს სურსათის ეროვნულ სააგენტოსაც, თუმცა უკვე მეორე სტატიის გამოქვეყნებისას კვლავ იგივე ვითარება გვაქვს. სტატიაში მსჯელობა კვლავ სააგენტოსა და კომპანია შირაკის გარეშე მიმდინარეობს. აღნიშნული სტატიის მომზადების დროს აი კონკრეტულ ჟურნალისტს ჩვენთან არ მოუმართავს. სურსათის უვნებლობის სააგენტო მზად არის ინტერაქტიულ რეჟიმში მუშაობს მუდმივად და ყოველთვის ღია არის ნებისმიერი პრესის თუ ტელევიზიის წარმომადგენელთან ინფორმაციის, საჯარო ინფორმაციის მიწოდება იქნება თუ კონკრეტულ საკითხთან დაკავშირებით საუბრის და თემასთან თანამშრომლობაზე. კონკრეტულად იმ სტატიაში საჭიროდ აღარ ჩამithვია, რომ დამეწერე ანუ ჩემი უფლება არის, რომ ვთქვათ, როგორც ანუ
ანუ რომელ რესპონდენტს ჩავთვლი საჭიროდ თქვა. ამ პრინციპში ხშირად იგივე რა კომენტარი უნდა გამეკეთებინა გიგაბა თქვენ როგორც ჟურნალისტი რა? არა, თქვა როცა კომპანიის ანუ კონკრეტულ ერთ კომპანიაზე საუბრობთ, ხო ამ შემთხვევაში ალბათ მაშინაც საუბრობთ ამ ჟურნალისტურ პრინციპებზე, რომ თქვა მოპასუხე მხარეც უნდა იყოს, რომ დაუბალანსებელი არ გამოვიდეს თვითონ სტატია. და შირაკი რომ კი ბატონო, შირაკის იგივეს მეტყოდა, ხო? ჩემი პროდუქტი ხო, ამ შემთხვევაში ის რაც მეტყოდა, ალბათ თავისი ის არის, რა ქვია, თავისი ამბავი. ხო, შირაკს შეიცავს თუ პალმიზე? რა თქმა უნდა მეტყვის რომ შეიცავს, იმიტომ რომ ეტიკეტზე უწერიო, თუ პალმიზით შეიცავს. ისინი არ მალავენ. ხო, არა, ამ შემთხვევაში თანხმრევ გაშუქებაზე რას ფიქრობთ? ანუ იმიტომ რომ მარტო თქვა ხო, მარტო ის არის რომ აი შირაკი ამას შვება და თქვა ერთი მხარე საუბრობთ. არაფერი, უბრალოდ აქ იყო, აი უბრალოდ ეხა შირაკი მოყვა, ასე ვთქვათ, ანუ მაგალითად მოიყვანა ექიმმა, თორე რეალურად ჩვენ ძალიან ბევრ კომპანიაზე დავწერთ ამას და მოსახლეობას იგივე ჯაბა ექიმმა განაცხადა, რომ არ დაიღლება და მოსახლეობას გააფრთხილებს და მიყვება და ყველა სტატიის მერე სხვა კომპანიაზე თუ დაგიწერიათ. არა, უბრალოდ არ მქონია ამ საკითხზე ინტერვიუ, თუმცა სიამოვნებით დავწერ. არ არის პრობლემა. ამ შემთხვევაში მაგალითად მოიყვანა შირაკი ჯაბა ექიმმა. მედიის მხრიდან აგროთემატიკის გაშუქებისას სიზუსტისა და ობიექტურობის დაცვის აუცილებლობაზე ამახვილებს ყურადღებას ჟურნალისტიკის რესურს ცენტრის აგრომიმართულების ხელმძღვანელიც. არსებობს ელემენტარული პრინციპები, როდესაც კონკრეტულად ამ სტატიაზე საუბრობთ, ჟურნალისტს მოყავს კონკრეტული ერთი ფირმა. აქ არის უკვე, ასე ვთქვათ, მეწარმის ინტერესები. როდესაც ვთქვათ, რამოდენიმე ფირმა შეიძლება არჩიოს და მათ შორის რაღაც პარალელებზე ისაუბროს, რაღაც უარყოფით ან დადებით საკითხებზე, ეს შეიძლება სხვა ჭრილში იქნეს განხილული, მაგრამ როდესაც მოყავს ერთი კონკრეტული ფირმა, რა თქმა უნდა, აქ რაღაც სხვა ინტერესებით შეიძლება იკვეთებოდეს. მით უმეტეს რამდენადაც ჩვენთვის აგროჟურნალისტიკაში მომუშავე ადამიანებისთვის ცნობილია ეს ფირმა არის ის, რომელიც აწარმოებს როგორც მცენარეულ ცხიმზე დაფუძნებულ რძის პროდუქტებს, ასევე ცხოველურ ცხიმზე და ის სტანდარტების შესაბამისად აწერს ამ პროდუქტს, რაზეა დამზადებული. სტატიაში არის ექიმის მოსაზრებები, რაც ტრანსცხიმებთან დაკავშირებით გამართლებულია და ზოგადად ასეც ითვლება, თუმცა კვების მრეწველობიდან ტრანსცხიმები ამოღებული არ არის, ის არა მხოლოდ რძის პროდუქტებში გამოიყენება, არამედ ძალიან ბევრ საკონდიტრო თუ სხვადასხვა პროდუქტში მოიხმარენ. მეორე ჟურნალისტიკა და ჟურნალისტი ალბათ როდესაც თემას კიდებს ხელს, უნდა ალბათ მას გაუვლია სხვადასხვა მაღაზიებში და უნახია აბსოლუტურად წონით ყველი, ხო, რომელსაც არანაირი ეტიკეტი არ ადევს. უნახია გარევაჭრობაც, რომელსაც ასევე სხვადასხვა სახის პროდუქტებია. და თუ აქედან არ უჩნდება კითხვა, მაშინ საინტერესოა რატო გააკეთა აქცენტი მხოლოდ ერთ კომპანიაზე, რომელიც აბსოლუტურად კეთილსინდისიერად ასრულებს სახელმწიფოს მიერ აღიარებულ ვალდებულებებს. ჟურნალისტმა შეიძლება პირველად მოკიდა აღნიშნულ თემას ხელი და კიდევ ამბობ, ეს შეიძლება იყოს არა მხოლოდ სურსათის, არამედ ნებისმიერ სხვა თემატიკას, როცა ჟურნალისტი აშუქებს, ის უნდა გაერკვეს მინიმალურ სტანდარტებში მაინც იმ თემატიკის, რასაც აშუქებს. თუ თვითონ ვერ ერკვევა, ამისთვის არსებობს რედაქცია, რედაქტორი და აქ იკვეთება უკვე მეორე პრობლემაც, როდესაც ჟურნალისტმა დაწერა სტატია, მაგრამ მას იმან არ გაიარა, ასე ვთქვათ, კვალიფიციური რედაქტორის ხელში. კომპანია შირაკისადმი მადისკრიმინირებელ სტატიაზე განცხადება გაავრცელეს აგრომიმართულებით მომუშავე დარგობრივმა ასოციაციებმა და მედიებმაც. ახლა კი გასული კვირის ერთ-ერთ ყველაზე აქტუალურ საკითხზე გადავიდეთ. რა ვალდებულებები ამოქმედდება 2020 წლის 1 იანვრიდან სურსათის მწარმოებელი ფიზიკური პირებისთვის, ვის მოუწევს რეგისტრირება ბიზნეს ოპერატორად და რა სახის ვალდებულებები დაეკისრება მას. ამ კითხვებზე პასუხის მისაღებად და ჩვენი მაყურებლის ინტერესის გათვალისწინებით აგროსიახლეებმა ვრცელი ინტერვიუ გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის სამინისტროს სოფლის მეურნეობის, სურსათისა და სოფლის განვითარების დეპარტამენტის უფროსთან თენგიზ კალანდაძესთან ჩაწერა. პირველ რიგში მადლობა ინტერვიუსთვის. ბოლო პერიოდში ძალიან აქტუალური იყო ის საკითხი, რომელზეც ახლა უნდა ვისაუბროთ. ეს არის 2020 წლის 1 იანვარს მიღებული კი არა უბრალოდ რეგულაცია, რომელიც ძალაში შევა 2020 წლის 1 იანვარს და ის არის კოდექსით გათვალისწინებული და ესე ვთქვათ
ბოლო პერიოდში საკმაოდ დიდი მითქმა-მოთქმის საგანი გახდა. ვრცელდებოდა მათ შორის ბევრნაირი ინფორმაცია სხვადასხვა მიმართულებით. თავდაპირველად მოდით ავხსნათ უფრო კონკრეტულად, რას გულისხმობს ეს რეგულაცია, რა იცვლება დღევანდელი მდგომარეობიდან განსხვავებით. დიდი მადლობა იმისათვის, რომ ჩვენთან აზუსტებთ ამ ინფორმაციას, სხვა მედიის საშუალებებსაც იგივე ვეუბნებით. სამწუხაროდ ჩვენ ესეთ სამყაროში ვცხოვრობთ, რომ რაღაც fake news-ი გავრცელდება და შემდგომ ჩვენ საჯარო მოხელეები ამაზე ცემთ ხოლმე პასუხს, თუმცა ჩვენი მოვალეობაც სწორედ ეს არის, რომ გავცეთ ზუსტი და სწორი ინფორმაცია. პირველი ის, რომ მინდა დავაზუსტო, რომ ახალი რეგულაცია არ შემოდის, მთავრობას არაფერი ახალი ამასთან დაკავშირებით არ დაუწერია. ეს არის კანონი პარლამენტის მიერ მიღებული, ძირითადი კანონი, რომელსაც ჩვენ სურსათის კოდექსს ვეძახით. კანონი მიღებული არის 2012 წელს, თუმცა ჩანაწერი გაჩნდა მაშინ კანონში, რომ 2020 წლამდე არ განხორციელდეს სახელმწიფო კონტროლი ფიზიკურ პირზე. ანუ კანონი ძირითადად მოგეხსენებათ შეეხება სურსათისუნებლობას, ვეტერინარიასა და მცენარეთა დაცვას და ძირითადად განსაზღვრავს სახელმწიფო კონტროლს და მის მექანიზმებს სურსათის ბიზნეს ოპერატორებზე. ანუ კანონის ძირითადი მიზანი არის მომხმარებლის ჯანმრთელობის და სიცოცხლის დაცვა. ისევე როგორც კონსტიტუციის ძირითადი მიზანია ადამიანის და მომხმარებლის სიცოცხლის, ჯანმრთელობის და თავისუფლების დაცვა ასე შემდეგ და თითქმის ყველა კანონი, რომელიც სურსათს ეხება, ეს არის კანონის მიზანი. თუმცა ამ შემთხვევაში მაშინ პარლამენტმა გადაწყვიტა, რომ დაახლოებით რამდენია 7 წლის განმავლობა 7 წელი გავიდა უკვე 2012 წლიდან დღემდე, რომ ფიზიკურ პირებზე ეს სახელმწიფო კონტროლი, ანუ ინსპექტირება არ განხორციელებულიყო. ეხლა უბრალოდ ავტომატურად, ესე წერია კანონის ერთ-ერთ მუხლში 2020 წლის 1 იანვრიდან ეს მუხლი ამოქმედება და შეეხება ფიზიკურ პირებსაც. ანუ მეწარმე ფიზიკური პირი, რომელიც აწარმოებს სხვადასხვა პროდუქციას და განათავსებს ბაზარზე, ის მოექცევა კანონის კონტროლის იმ ჩარჩოებში, რა ჩარჩოებში დღეს მოქცეულია სხვა ბიზნეს ოპერატორი. ანუ გათანაბრდება პოზიციები ფაქტიურად, მნიშვნელოვანი არის ის, რომ ისინი იქნებიან თანაბარ კონკურენტულ გარემოში და ასევე უმნიშვნელოვანესია ის, რომ ჩვენ კიდევ უფრო მაღალი ხარისხით დავიცავთ მომხმარებლის ჯანმრთელობას. ანუ გასაგებ ენაზე რო ვთქვათ, მომხმარებელს, ჩვენს მათ შორის ყველანი მომხმარებლები ვართ, გვეცოდინება რას ვყიდულობთ. ის ყველი ბებოს დამზადებულია, მაგრამ შემოწმებულია შესაბამისი სამსახურების მიერ, თუ საერთოდ მიუკვლევადია და არ ვიცით. ძროხა ჯანმრთელი იყო, ყველი ჰიგიენურ პირობებში დამზადდა და განთავსდა ბაზარზე. დღეს სამწუხაროდ ეს ასეა, რადგან მასზე ეს მუხლი კონტროლისა არ ვრცელდება, ან ფიზიკურ პირებზე, დღეს სამწუხაროდ ბაზრის გარკვეულ ნაწილს ვერ ვაკონტროლებთ. ანუ ეს პროდუქცია არის მიუკვლევადი და არ ვიცით რა პირობებშია დამზადებული. მე ვფიქრობ, რომ ჩემი აზრით და სხვა ჩემი კოლეგა სპეციალისტების აზრით იყო ესეთი იდეა, რომ შესაძლოა უფრო ადრეც კი ამოქმედებული იყო ეს მოთხოვნა. უფრო მეტად რომ ჩაურმავდეთ აი სწორედ ფინანსურ ნაწილებთან დაკავშირებით დავაზუსტოთ ეს რეგულაცია, თქვათ იყო საუბარი გარკვეულ საფასურზე, რომელიც შეიძლება და გადაიხადათ. აი ეს რო ავხსნათ უფრო კონკრეტულად, მე ვარ ფერმერი, მცირე მეწარმე, ფიზიკური პირი ვარ, არ ვარ ჯერ დარეგისტრირებული და რაღაცა 3 ძროხა მყავს თქვათ და ყოველ კვირაში 10 კილოგრამი ყველი გამაქვს ბაზარზე. ვიხდი თუ არა რამეს, რა სახის კონტროლს ქვეშ ვდგები, აი ეს მარტივად რო პუნქტებად ჩამოვთვალოთ. ანუ ის საფასური, რაც გაჟღერებული იყო, აბსოლუტურად არასწორია და არ ვიცით ჩვენმა კოლეგებმა და მე საიდან არის მოტანილი, იმიტომ რომ ყველა საფასური, რაც განსაზღვრული არის ზოგადად, ეს იქნება ლიცენზიების მოსაკრებელი, თუ ეს იქნება სერვისების მოსაკრებელი, განსაზღვრული არის ამ მთავრობის დადგენილებით, ან შიდა ბრძანებებით და ამის გარეშე არანაირი საფასურის გადახდა არ შეიძლება. იქ დაზუსტებული არ იყო რა საფასურზეა საუბარი და ასეთი საფასური, რომ ორი ძროხა ვისაწყავს, მას რაღაც დაეკისრება, არსად გაწერილი არ არის. არც ვაპირებთ, რომ გავწეროთ. დღეს რა სერვისებიც არის, ეს არის მაგალითად ვეტერინარიის კუთხით მიმდინარეობს ყველა მსხვილფეხარ-ხოსანი პირუტყვის რეგისტრაცია, იდენტიფიკაცია, ანუ ყვითელი საყურები რო აქვს, ეს უფასო გახლავთ ყველასთვის, იმ ორძროხიანი ბებოსათვისაც დღეს მიმდინარეობს ეს პროცესი, იმიტომ რომ ეს ვეტერინარული მიმართულებაა და ძროხის აღრიცხვა მნიშვნელოვანია, რომ შევქმნათ მონაცემთა ბაზა და აქ ევროპული პროექტები გვეხმარება. ასევე არის მაგალითად ვალდებულება, რომ
მეწარმე, რომელსაც ბაზარზე გააქვს პროდუქცია, სურსათი იყოს დარეგისტრირებული ბიზნეს ოპერატორად საჯარო რეჟიმში. ანუ მეც მიწევს ბიზნეს ოპერატორად დარეგისტრირება. მეწარმე ეს პროცედურაც უფასოა დღეს და ფიზიკურ პირს შეეხება სწორედ ეს, ანუ კონტროლის ის მექანიზმები, რაც ამ კანონშია გაწერილი, ფიზიკურ პირსაც შეეხება, რომ თუ მას სურს ბაზარზე განათავსოს პროდუქცია, უნდა დარეგისტრირდეს როგორც ბიზნეს ოპერატორი და ის თუნდაც პატარა საწარმო, სადაც ის ამ 10 თავ ყველს ამზადებს, უნდა შეესაბამებოდეს დღევანდელ არსებულ კანონმდებლობას. თუმცა აღსანიშნავია, რომ ჩვენი კანონმდებლობით გაყოფილი არის ორად მეწარმეები, ანუ მცირე მეწარმე, რომლის წრიული ბრუნვა არის 200.000 ლარი და ქვემოთ და სხვა დანარჩენი მეწარმეები. მცირე მეწარმეებზე ვრცელდება შემოწმების კონტროლის გამარტივებული წესი, ორი წესი გვაქვს ჩვენი ინსპექტირების და აი ამ გამარტივებული წესებით მოხდება მათი შემოწმება. აი თავარი პუნქტები რომ ვთქვათ ამ გამარტივებული წესითაც ეხა ძალიან ბევრს დაინტერესებს, როდესაც გაიგებს რომ ვთქვათ რაღაც კონტროლი აქვს გასავლელი, რა უნდა კონდეს მოწესრიგებული, რა ჩარჩოები არსებობს ამ შემთხვევაში. ჩვეულებრივ რძის წარმოებას დღეს თუ ავიღებთ არამცირე მეწარმეს ძალიან ასეთი კარგი მსხვილი და სერიოზული მოთხოვნები აქვს. აქ საუბარი გვაქვს დიდ ბიზნეს ოპერატორებზე. დიდ ბიზნეს ოპერატორებზე მათ მოთხოვნები აქვთ, რომ პირველ რიგში ძროხა უნდა იყოს ჯამთელი, ანუ რძე უნდა იყოს ჯამთელი, ასევე მათ უნდა ჰქონდეთ მოწყობილი შესაბამისი კანონმდებლობით საწარმო აღჭურვილობა, ასევე მათ უნდა ჰქონდეთ დანერგილი ჰასპის სისტემა, მათ უნდა გაიარონ აღიარების პროცედურები სურსათის სააგენტოს მხრიდან და მხოლოდ ამ ეტიკეტი უნდა გააფორმონ სწორად, მიკვლევადობის პროცედურები უნდა ჰქონდეთ სრულად დანერგილი, რაც ჰასპში მოიაზრება და აი ეს სრული პროცესი, სრული ჯაჭვი უნდა იყოს აწყობილი და ამ შემთხვევაში განათავსებს ის ბაზარზე პროდუქციას. რაც შეეხება მცირე მეწარმეებს, გამარტივებული მოთხოვნა არის ის, რომ ასეთ მეწარმეებს მაგალითად არ მოეთხოვებათ, მათზე არ ვრცელდება 90 დადგენილება, არის ეს სპეციალური. ჰასპი არ უნდა ჰქონდეთ დანერგილი, აღიარება არ სჭირდებათ. თუმცა ეტიკეტი უნდა იყოს გაფორმებული, მიკვლევადობა უნდა იყოს, უნდა ვიცოდეთ ვინ დაამზადა, ხო? ლეგალური უნდა გახდეს ახლა ეს ბიზნესი, რადგან ისინი დარეგისტრირდებიან როგორც ბიზნეს ოპერატორები, ესე იგი იქნებიან მიკვლევადი. რა თქმა უნდა, ის საწარმო ეტიკეტის ესე ვთქვათ შექმნა მომიწევს ამ ჩემი 10 ცალი ყველისთვის. რა თქმა უნდა, ანუ ეტიკეტი ნიშნავს იმას, რომ მომხმარებლისთვის სრული ინფორმაცია უნდა იყოს. ჩვენ მე როგორც მომხმარებელი შევდივარ ბაზარში და მაღაზიაში და ვყიდულობ ყველს, ხომ უნდა ვიცოდე, ვინ დაამზადა, სად დამზადდა, რა პირობებში და არის თუ არა ის უვნებელი. ეს არის ყველაზე მთავარი მოთხოვნა. ჩვენი ბავშვები მომავალი თაობა უნდა იკვებებოდეს უვნებელი სურსათით. ამიტომ თუნდაც მცირე საწარმო იყოს, რაც არ უნდა მცირე იყოს, ის მცირე საწარმოც კი მინიმალურ მოთხოვნებს უნდა აკმაყოფილებდეს. მინიმალური მოთხოვნები გითხარით, ეს არის ძროხის ჯანმრთელობა, რძის პასტერიზაცია, თუ რძე არ შეესაბამება მიკრობიოლოგიურად არ არის სუფთა, პასტერიზაცია უზრუნველყოფს უკვე ამას და ის მინიმალური ჰიგიენური პირობები, სადაც მზადდება ეს ყველი. ასევე ეტიკეტირება, იმიტომ რომ ეტიკეტირების ახალი ძველი წესიც მოქმედებს ახლა, მაგრამ მოგეხსენებათ, ახალი წესი შემოდის მომხმარებელთა ინფორმირებულ შესახებ და ეტიკეტი საჭიროა არა მეწარმისთვის, არამედ მომხმარებლისთვის, ის სრულად იყოს ინფორმირებული. კი. კიდევ ერთხელ დიფერენცირება რომ მოვახდინოთ, ანუ რეგისტრაცია ბიზნეს ოპერატორად მიწევს მხოლოდ იმ შემთხვევაში, ამ შემთხვევაში 5 ძროხა მეყოლება, 10, 15 თუ 1 ცალი მნიშვნელობა არ აქვს. მთავარია სურსათი გამქონდეს ბაზარზე, ხო? რეგისტრაცია უწევს მხოლოდ იმ ფიზიკურ პირებს, რომლებსაც გააქვთ თავიანთი პროდუქცია ბაზარზე. თუ მათ ყავთ 5 ძროხა თუ 25, ამას მნიშვნელობა არ აქვს, მაგრამ მხოლოდ თავისი პირადი მოხმარებისთვის გამოიყენებენ, აქ ჩვენ სახელმწიფო საერთოდ არანაირ რეაგირებას არ ვახდენთ. ხშირად საუბრობენ ხოლმე აღნიშნული რეგულაციის საჭიროებაზე, მათ შორის უარყოფით კონტექსტში გვხვდება საკმაოდ ხშირ შემთხვევაში ის, რომ აი ევრორეგულაციები გვავალდებულებს ამას და ჰარმონიზაციის პროცესი და ასე შემდეგ. თუმცა ჩემი აზრით, ალბათ თქვენ დამეთანხმებით, მთავარი ამოცანა ამ შემთხვევაში არის პირველ რიგში ჩვენი მოქალაქეების ესე ვთქვათ უსაფრთხოება და ჯანმრთელობა, ხო? ამ მიმართულებით ეს განმარტება როგორი იქნება თქვენგან, იმიტომ რომ ეს უარყოფითი ვთქვათ ხაზი გაზდევს ყოველთვის ამ განცხადებებს, რომელსაც აკეთებენ და მოიშველიებენ მათ შორის სხვადასხვა, ესე ვთქვათ, ექსპერტები ან დარგის სპეციალისტები. არ არის სწორი ინტერპრეტაცია ეს, ანუ ევროპისკენ ხელის გაშვერა ყველაფერზე საჭირო არ არის, აბსოლუტურად გეთანხმები და ძალიან მიხარია, რომ პირველად ვისმენ ჟურნალისტისგან ასეთ საღ აზრს, რომ
ევროპამ არ უნდა გვიყარნახოს ჩვენ მაღაზიაში ყველი და პური როდევს ის უნდა იყოს უნებელი. ეს მე პირადად როგორც სპეციალისტი ამას შეურაცხყოფადაც კი მივიღებ, იმიტომ რომ ჩვენც ძალიან კარგად ვიცით ეს სპეციალისტებმა, რომ ჩვენს ბაზარზე უნდა იყიდებოდეს უნებელი პროდუქცია. ევრო რეგულაციები ჩვენ ამას რა თქმა უნდა არ გვავალდებულებს, ეს ჩვენ ისედაც ვიცით, მაგრამ რაც შეეხება ევროპის ვალდებულებას, ამ კანონის შემდგომ კანონქვემდებარე რეგულაციები არის მიღებული, თუ როგორ უნდა აღსრულდეს ეს, რა მოთხოვნები აქვს საწარმოს, ჰიგიენის მოთხოვნები, იგივე ჰასპი გითხარით, იგივე აღიარება, აი ეს არის უკვე აღსრულების მექანიზმებში გვაქვს ევროპული რეგულაციები, რომლითაც იმპლემენტაციის და ინსპექტირების დროს უნდა იხელმძღვანელოს ჩვენმა ინსპექტორატმა. ევროპა ამ შემთხვევაში ჩვენ ასევე გვეხმარება როგორც ცოდნის გადაცემით, ანუ ინტელექტუალურად, ტრენინგების სახით, ასევე გვეხმარება ფულით, ფინანსურად, რომ ჩვენ სწორად და დროულად მივიღოთ ეს კანონმდებლობა და მოხდეს მისი იმპლემენტაცია და ამ კუთხით, რა თქმა უნდა, ევროპული მიდგომები მნიშვნელოვანია. დარგის სპეციალისტები ამბობენ, რომ ეს რეგულაცია ხელს შეუწყობს გარკვეულწილად ბაზარზე ვთქვათ იმ უკონტროლო ვაჭრობას და მათ შორის არაკეთილსინდისიერ მეწარმეებს, რომლებიც იატაკქვეშეთში ხშირ შემთხვევაში ეგრეთ წოდებული ბებოს ყველის სახელის ქვეშ ასაღებენ ამ პროდუქციას. თქვათ, თქვენ რამდენად ხედავთ ამ რეგულაციის ქვეშ, ესე ვთქვათ, ამ პრობლემის აღმოფხვის გზებს? სამწუხაროდ ესე ხდება, რომ ბიზნესი ძალიან მოქნილია და სწრაფად ნახულობს ამ სიცარიელეებს და იჭერს ამ სიცარიელ ადგილებს და მრავალი ბიზნესი, მაგალითად იგივე რძის წარმოებლებს თუ ავიღებ ჩვენ, მათ გააუქმეს თავიანთი შეფესეები, რათა აღარ მოქცეულიყვნენ კონტროლის ქვეშ, გახდნენ ფიზიკური პირები, მათ იციან, რომ ფიზიკურ პირებზე ჯერ კონტროლი არ ვრცელდება და თქვენ წარმოიდგინეთ, რომ ჩვენი გარკვეული ინფორმაციით დღეში 5-დან 10 ტონამდე რძესაც კი ამუშავებენ ისინი და ამზადებენ ყველს და აბარებენ სხვადასხვა მაღაზიებში და ამ დროს ფიზიკურ პირებად არიან დარეგისტრირებული. სწორედ ცოტა შეიძლება დაგვიანებული იყოს და იმიტომ ვთქვი მე თავიდან რომ უფრო ადრე უნდა ამოქმედებული იყო ეს მოკლე მეთქი, მაგრამ სჯობს გვიან ვიდრე არასდროს. სწორედ მათთვის იქნება ეს, მათი კონტროლისთვის იქნება და არა იმ ორძროხიანი ბებოსთვის, სწორედ ასეთი არაკეთილსინდისიერი იატაკქვეშ მოქმედი მეწარმეებისთვის, რომლებიც მეწარმეები არიან პრაქტიკაში და არა ფიზიკური პირები და სწორედ მათი პროდუქცია იქნება გაკონტროლებული, მათი საწარმო იქნება გაკონტროლებული და სწორედ მათ უნდა მოახერხონ ის, რომ გამოვიდნენ მზის სინათლეზე, გახდნენ ლეგალურები და სრული წესების დაცვით აწარმოონ თავიანთი პროდუქცია. ეს ალბათ პირიქით ბებოს ყველს უფრო მეტ შანსს მისცემს, რომ ბაზარზე ვთქვათ თავისი ადგილი დაიმკვიდროს და არ მოხდეს ჩანაცვლება. აბსოლუტურად გეთანხმებით, აი სწორედ კიდევ ერთი ევროპული გამოცდილება ეს გახლავთ, რომ ევროპაში ყველა ქვეყანაში ესია, ეს derogation-ი, ანუ გამონაკლისი ქვია ამას ევროპული კანონმდებლობით, რომ ადგილზე მეწარმე ბებო პირობითად, რომელიც ამზადებს ყველს თავისთვის ან მეზობლებისთვის და მორჩა 2-3 თავი ყველი, მას შეუძლია რეალიზაცია მოახდინოს და მას არ აქვს წარმოება ეს მან თავის სამზარეულოში დაამზადა, მას შეუძლია მოახდინოს ამ ყველის რეალიზაცია ევროპულ ქვეყანაში, ოღონდ იმ თავის რეგიონში. მას არ შეუძლია დედაქალაქში ჩაიდანოს და ბაზარში გაყიდოს ეს პროდუქცია. მე ასეთი რამ ჩემი თვალით მინახავს, მაგალითად უნგრეთში ვიყავით ერთ-ერთ ბუდაპეშტში არა, სხვა ქალაქში, სადაც ვნახეთ ოჯახური პატარა წარმოება იყო, ეს არ იყო ბებო და ის მხოლოდ ადგილობრივ ბაზარზე ახდენდა ამ პროდუქციის რეალიზაციას და მით უმეტეს რომ ბებოების ყველი, რომელიც მართლა ორი ძრო ხახავს და ორ თავ ყველს ყიდის, ეს წილი ჩვენს ბაზარზე არის 1%-იც კი არ არის. ანუ ეს არ არის ჩვენი ინტერესის სფერო და ასევე მნიშვნელოვანია რომ ეს არ წარმოადგენს რისკს ჩვენი მოსახლეობისათვის. ამ რეგულაციის ამოქმედების შემდეგ ჩვენ ვხედავთ რომ რეალურად ძალიან დიდი პროცენტით იზრდება იმ ოპერატორების რაოდენობა, რომლებიც უნდა შეამოწმოს თქვენმა ხელუწყებამ ამ შემთხვევაში სურსათის ეროვნულმა სააგენტომ, ხო? ეს საკმაოდ გაზრდილ რესურსებს მოითხოვს სავარაუდოდ. რამდენად მზად ხართ იმისთვის, რომ ერთ წელიწადში პრაქტიკულად რამდენიმე 100,000 ადამიანზე შეიძლება იყოს საუბარი? რატომ არის 100,000? მე ვამბობ, რომ ძროხიან ბებოს ეს არ ეხება. ხო, მაგრამ რეალიზება უნდა ხო შეეხება? არა, მაგას გეუბნებით, არ შეეხება, ანუ ეს შეეხება იმ ფიზიკურ პირებს, რომლებიც დღეს პრაქტიკაში წარმოებები არიან, მაგრამ ვითომ ფიზიკურ პირებად არიან, ამიტომ კონტროლი არ ეხებათ. თორე ორძროხიან ბებოს ეს კონტროლი საერთოდ არ შეეხება, ანუ რეალიზაცია მას შეუძლია საწარმოს გარეშე ოჯახში დამზადებული ყველი იქვე ან ეზოდან ან ადგილობრივ ბაზარზე გაყიდოს. ხო, მაგრამ თუ უნდა რომ ჩამოიტანოს და ვთქვათ აი ვაგზლის ბაზარზე დადგეს, ვთქვათ, თუ უნდა რომ მან
გარკვეული პერიოდულობით ინტენსიურად ივაჭროს და მიაწოდოს ბაზარზე პროდუქცია. ერთხელ ჩამოვიდეს. ეს უკვე არ არის კანონში წერია ესეთი რაღაცა, რომ თუ ბებო არაორგანიზებულად გარკვეული პერიოდულობით გააქვს ბებოს პროდუქცია ბაზარზე, იმას ეს კონტროლი არ ეხება. მაგრამ თუ ბებოს ეს თვითმიზანია და ეს მისი, ასე ვთქვათ, მცირე ბიზნესია და ის ინტენსიურად გარკვეული პერიოდულობით აწვდის ბაზარზე პროდუქციას, მაშინ რა თქმა უნდა მას კონტროლი შეეხება და ჩვენ ეს უნდა შევამოწმოთ. შემოწმებას რაც შეეხება ვეტერინარული კუთხით დავიწყებთ, დღესაც მიმდინარეობს ძროხების რეგისტრაცია, იდენტიფიკაცია, რაც იმას ნიშნავს, რომ პარალელურად აცრებიც მიმდინარეობს და ეს აღრიცხულია ყველაფერი, ანუ ძროხა არის ჯამრთელი და ეს ერთგვარი პირველი ეტაპი პირველადი წარმოების ვიცით რომ ზეც ჯამრთელია და ის ბებოს ყველით შესაბამისად ჰიგიენურ პირობებში თუ დაამზადებს, ბუნებრივად იქნება უნებელი. თუმცა კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ თუ ეს მისთვის ბიზნესია, ბიზნეს საქმიანობაა, მაშინ რა თქმა უნდა ის შემოწმებას უნდა დაექვემდებაროს. ხო, დაუბრუნდეთ ჩემი კითხვის ნაწილს, თქვათ არ არის ასობით ათასი, მაგრამ დამეთანხმებით რომ გაზრდილი იქნება საკმაოდ დიდი რაოდენობით, იმიტომ რომ ჩვენ წინა გადაცემაში წინა კვირაში უბრალოდ ერთ-ერთ რეგიონში თბილისის მახლობლად ვიყავით ჩასული, სადაც დაახლოებით 10 ესეთი საწარმო ვნახეთ, რომელიც არ არის რეგისტრირებული ბიზნეს ოპერატორად, მაგრამ აქვს მსგავსი საქმიანობა. თუ თქვათ ერთ კონკრეტულ მუნიციპალიტეტში ამდენზე გვაქვს საუბარი, უფრო კონკრეტულად ერთ სოფელში იყო ეს ყველაფერი, მთელი ქვეყნის მასშტაბით ეგ საკმაოდ ზრდის ციფრს, აი კონტროლის მექანიზმები ამ შემთხვევაში და რესურსი. არის ეს რესურსი, ამ ხნის განმავლობაში სურსათის ეროვნულმა სააგენტომ მოახდინა დეცენტრალიზაცია და ადგილობრივ რეგიონალურ ინსპექტორატს მიანიჭა უფლება ადგილზე ინსპექტირების, ანუ თბილისიდან წასვლა აღარ არის საჭირო, ჩვენ ასე დავიწყეთ თავიდან. ანუ ადგილზე არის კვალიფიციური სპეციალისტები, რომლებსაც შეუძლიათ ეს საწარმოები შეამოწმონ. რა თქმა უნდა, ამის რესურსი, ადამიანური და ფინანსური რესურსი არსებობს. ისევ ამ არაკეთილსინდისიერ მეწარმეებზე რომ დავასრულოთ ეს ნაწილი. თქვათ, არაკეთილსინდისიერი მეწარმე აწარმოებს ჩვეულებრივად ამ პროდუქციას და ისევ ასაღებს ესე აგრარულ ბაზრებში. ამ შემთხვევაში თქვენ მიკვლევას იწყებთ აგრარული ბაზრიდან ამ მეწარმის თუ რეგისტრაცია არ გაიარა? ანუ ეს მაინტერესებს როგორ ვაიძულებთ მას რომ გაიაროს რეგისტრაცია? დიახ, არა მარტო ბაზრებში, დღევანდელი ფაქტიური სიტუაცია ესეთია და ჩვენ არაფერს არ ვალავთ და ვაღიარებთ, ეს ყველამ ვიცით, რომ ეს სეგმენტი გარკვეულწილად კონტროლდება, მაგრამ რაღაც ნახევარი უკონტროლოა, იმიტომ რომ ეს ამ ფიზიკური პირების მიერ წარმოებული პროდუქცია, სადაც კი იყიდება და არა მარტო აგრარულ ბაზრებში. კი, მათ შორის რესტორნებში და ესე შემდეგ საკუთარ. ძირითადად ეს პროდუქცია არის სახაჭაპურეებში და საზოგადოებრივი კვების ობიექტებში, ანუ რესტორნებში. ასევე არის მაღაზიებში, ჩვენ ხშირად შეგხვედრია, რომ მაღაზიაში იყიდება ყველი, ხაჭო და სხვა პროდუქცია, რომელიც უბრალოდ ცელოფანშია შეფუთული და მას ეტიკეტი არ აქვს. ესე იგი, ეს ის ყველია, რომელიც ფიზიკურმა პირმა დაამზადა. დღეს ეს კონტროლს არ ექვემდებარება. ჩვენ პირველ რიგში დავიწყებთ და დაწყებულია ეს პროცესი. ქსელური მაღაზიებიდან და ქსელურ მაღაზიებში თითქმის მოწესრიგებული, ანუ ყველა ეს პროდუქცია არის ეტიკეტირებული და მიკვლევადი მეტნაკლებად, მაგრამ არის ეგრეთ წოდებული კორპუსის ქვეშ არსებული ჩვეულებრივი მაღაზიები, სადაც არის არაეტიკეტირებული ყველი. პირველ რიგში დავიწყებთ ამ მაღაზიებიდან, იმიტომ რომ ეს მაღაზიები არის ბიზნეს ოპერატორებად დარეგისტრირებული, ექვემდებარება ჩვენს კონტროლს სხვა მიმართულებებით და ამ შემთხვევაში მათ ვეთქვით, რომ ჩვენ მათ არაეტიკეტირებული ყველი და რძის ნაწარმი აღარ უნდა ჩაიბარონ. ამაზე ჯარიმაც არის გათვალისწინებული და როდესაც ისინი აღარ ჩაიბარებენ ამ ყველს, უფრო სწორად მომტანს ეთქვიან, რომ თქვენ უნდა მოიტანოთ აი ამ წესების მიხედვით ეტიკეტირებული ყველი. ამ შემთხვევაში მოხდება ის, რომ ბებო ეტიკეტს ვერასდროს ვერ გააკეთებს, მინდა გითხრათ, იმიტომ რომ ეტიკეტის გაკეთებას ლაბორატორიული კვლევები სჭირდება, ეტიკეტის გაკეთება ნიშნავს იმას, რომ ეს ყველი ცილა ცხიმებით, ნახშირწყლებით, უნებლობის პარამეტრებით ყოველთვის ერთნაირი უნდა იყოს და ეტიკეტს ყოველთვის ვერ გასინჯავს ის ლაბორატორიაში ყველა პარტიას ახალ ეტიკეტს ვერ დააწებებს, ამიტომ მოხდება ის, რომ აი ასეთი პირები რძეს ჩააბარებენ შემკრებ პუნქტებს, შემკრები პუნქტები არსებობს ჩვენთან, ასევე ჩვენ ხელს თუმცა ამის დივერსიფიცირება კიდე მეორე საკითხია ჩემი აზრით, იმიტომ რომ მაინც თქვათ ბევრ სოფელში თუ რაიონში ცოტა ჭირს სამბარებელ პუნქტებთან. ჭირს გეთანხმებით, ამიტომ ეს გამოიწვევს უყურეთ ბიზნეს მოთხოვნას გამოიწვევს. ანუ ჩამბარებელი პუნქტების კუთხით ჩვენ ხელშემწყობ პროგრამების დაწყებას ვაპირებთ და ზოგადად მესაქონლეობის კუთხით წელს სერიოზული ხელშემწყობი პროგრამების დაწყებას ვაპირებთ. ანუ ჩვენ პარალელურ რეჟიმში როცა ვიწყებთ კონტროლს, პარალელურ რეჟიმში ვიწყებთ ხელშემწყობ პროგრამებს. ან პრაქტიკულად შეიძლება თქვას, რომ ალტერნატივა უნდა გაჩნდეს იმის, რომ წარმოებას შეეშვას ესეთი მცირე ბებოები და გადავიდნენ რძის ჩაბარებაზე. წესით ჩვენ
ჩვენ თუ ავიღებთ, მე ხშირად მისაღობრია ესეთ მცირე მეწარმეებთან, დებოებთან, ყველს რატო აკეთებენ ისინი? ყველს იმიტომ აკეთებენ, რომ რძეს ვერ ყიდიან ყოველდღიურად, ანუ იქ არ არის ჩამბარებელი პუნქტი, თორემ მათ ურჩევნია და ფულშიც თუ ავიღებთ ფაში, ჯობია რძე გაყიდო, ვიდრე ყველი, იმიტომ რომ 7 ლიტრი რძე არის საჭირო იმისათვის, რომ მიიღო ერთი თავი ყველი. 7 ლიტრი რძის საშუალო ფას თუ ავიღებთ, ჩვენ დღეს არის ლარი ან ლარი და 20. საშუალო ფასი შეწონილი ზაფხულ-ზამთარში მერყეობს. მაგრამ 7 ლიტრი რძიდან რომ 1 კილო ყველს ამოიღებს, 1 კილო ყველს ბებო ყიდის მაქსიმუმ 4 ლარად. ესე იგი წაგებაშია. მაგრამ ყველს იმიტომ აკეთებს, რომ ყველი არის დაკონსერვებული რძე. ხო, ინახავს, აგროვებს და მერე აბარებს, იმიტომ რომ ვერ აბარებს რძეს. ამიტომ ჩვენ თუ ხელს შევუწყობთ, რომ გაჩნდეს მეტი მიმღები პუნქტი, აქ დონორებიც არიან ჩართულები ჩვენთან ერთად, მას ურჩევნია, რა თქმა უნდა, ყოველდღიურად მოწვეული ახალი რძე ჩააბაროს მიმღებ პუნქტს. აი, აქედან უკვე მიმღები პუნქტიდან ჩვენთვის ძალიან მარტივია კონტროლი, იმიტომ რომ მიმღებ პუნქტში ის თავსდება გამაცივებელ ტანკებში და აქედან მიდის გადამამუშავებელ საწარმოში და მიკვლევადობით უკვე ჩვენ სრულად შეგვიძლია გავაკონტროლოთ ეს პროცესი. ანუ რომ შევაჯამოთ თქვათ ეს ნაწილი, ერთის მხრივ ამ ეტაპზე ამოცანა, ამ რეგულაციის მთავარი ამოცანა არის ის, რომ თქვათ ამ არაკეთილსინდისიერი მეწარმეების მოქცევა მოხდეს კანონის ქვეშ, რომლებიც ეგრეთ წოდებული იატაკქვეშეთში აწარმოებენ პროდუქციას და მეორეს მხრივ ამოცანა არის ის, რომ ეგრეთ წოდებული ბებოები გადავიყვანოთ თქვათ რძის ჩაბარებაზე და ეს ყველის კეთების კომპონენტი თქვათ მოხსნათ ამ ნაწილიდან, რათა უფრო თქვათ ბაზარზე მიკვლევადობის ნაწილიც გამარტივდეს შედარებით. თუ ბებოს აქვს ჭარბი რძე, რა თქმა უნდა. ბოლოს რო შევაჯამოთ, გასულ კვირას ჩვენი რეგიონში ვიზიტი ვახსენე და ამ ნაწილს გავაგრძელებთ, მათ შორის, როდესაც ფერმერებთან მქონდა შეხვედრა მცირე მეწარმეებთან და ვეკითხებოდით ამ აღნიშნული მუხლის ამოქმედების შესახებ, ინფორმაცია პრაქტიკულად არ იყო ამ პერიოდში. ყოველ შემთხვევაში ახლა ეს როდესაც ეს ამბები გავრცელდა, არ ვიცი როგორი მოქმედებდა მათზე, თუმცა არ იცოდნენ ძალიან ბევრი დეტალი. ერთ წელზე ნაკლები დრო არის დარჩენილი, თქვათ, რა მექანიზმებით აპირებთ, რომ ამ მოსახლეობამ მიიტანოთ ეს ინფორმაცია სწორი ფორმით და დროულად, რომ თქვათ მომზადებული შეხვდნენ გარკვეულწილად უკვე ამ მოქმედებას. კეთილი, ესე იგი, გადავთვალოთ, 7 წელია გასული მას შემდეგ, რაც ეს კანონში წერია. მაგრამ თავიდანვე გეტყვით, რომ ამ 7 წლის განმავლობაში დამერწმუნეთ არც ერთმა ძალიან მცირე რაოდენობა შეიძლება იცოდეს ალბათ, რომელსაც ვერ მივაკვლიეთ პრაქტიკულად. მაგრამ თქვენ მასმედიას თუნდაც fake news-ით რო გაგევრცელებინა, ძალიან კარგი იქნებოდა, ანუ ინფორმაცია ძალიან სწრაფად გავრცელდებოდა, ეს ნახევრად ხუმრობით. თქვენი როლი აქ ძალიან დიდია, ეს ერთი, რომ მასმედიის საშუალებებით გავავრცელოთ, ჩვენ რა თქმა უნდა, სხვა გზები და საშუალებებიც გვაქვს ამისათვის. პირველი ის, რომ მოგეხსენებათ, დაწყებული არის უკვე მეორე წელია მიმდინარეობს, პირველ დღეს როგორც მოგახსენეთ, უკვე რეგისტრაცია იდენტიფიკაციის პროცესი ავსტრიული დონორების დახმარებით, სპეციალური კომპიუტერული სოფტვეარი შევიძინეთ და ელექტრონულად ხდება, ანუ თანამედროვე ევროპულ დონეზე. ანუ ეს იმას ნიშნავს, რომ ჩვენი სპეციალისტები თითოეულ ძროხასთან მიდიან და ადებენ საყურეს და აღრიცხავენ ვისია სადგომის ნომერი, გნებავთ ნახირის ნომერი, ან ფერმაში თუა განთავსებული, ანუ თითოეულ ძროხის მეპატრონისთან ჩვენ გვიწევს მისვლა და ეს პროცესი არის დინამიური პროცესი. ეს არ არის ერთჯერადად მისვლა და საყურის დადება. ანუ კანონით ესეა გათვალისწინებული დადგენილებით, რომ როდესაც ხო დაიბადება მეშვიდე დღეს უკვე უნდა აცნობოს მეპატრონემ ჩვენს რეგიონალურ სამსახურს და უნდა მივიდნენ ჩვენები და მოახდინონ მისი საყურეზე დადება რეგისტრაცია. და შემდგომ ეს ძროხა გადაადგილდება თელავიდან ზესტაფონში, ანუ გაიყიდება თუ წავა სასაკლაოზე, ეს პროცესიც აღწერილი არის აი ამ ჩვენს კომპიუტერულ პროგრამაში. ანუ ჩვენ ხელი მიგვიწვდება თითოეულ ძროხასთან და მის მეპატრონესთან, ანუ ინფორმაციის მიტანა ამ კუთხით რთული არ არის. ასევე ანუ ამ შემთხვევაში თქვენი კომუნიკატორი შეიძლება იყოს ეს სპეციალისტები, ჩვენი სახელმწიფო სპეციალისტები, რომლებიც ამ პროცესს რა თქმა უნდა, თითოეულ ოჯახში შედიან თითოეულ ძროხასთან და აკეთებენ საყურის დადებას. დაიწყება თქვათ ეს. დაწყებულია ეს პროცესი, აცრების გაკეთებაც დაწყებულია, თუმცა უფრო მასშტაბური. ანუ მე ამ შემთხვევაში ამ ინფორმაციის მიტანას გულისხმობ. ამ ინფორმაციის მიტანაც დაწყებულია გარკვეულწილად, მაგრამ მცირე რაოდენობით გეთანხმებით, რომ უფრო მასობრივად უნდა მოხდეს და დღეიდან, რა თქმა უნდა, არა მარტო დღეიდან, ჩვენ ჩამოვაყალიბებთ თელ სისტემას იგივე ჩვენს Facebook გვერდზე, ინტერნეტ საიტებზე, ამას ყველაფერს განვათავსებთ და ჩვენს თითოეულ ამ ვეტერინარს ეცოდინება, რომ უნდა უთხრას, რომ თქვენ ფიზიკურ პირებს, თუ თქვენ ახდენთ პროდუქციის გარკვეული პერიოდულობით, ანუ რაღაც რიტმით ბაზარზე განთავსებას დაექვემდებარებით კანონის აი ამ მუხლს და დაექვემდებარებით კონტროლს.
დღეს მიამით გემშვიდობებით. აქვე შეგახსენებთ, რომ ჩვენი დღევანდელი და სხვა ყველა გადაცემის ნახვა შეგიძლიათ ჩვენი Facebook-ის ოფიციალურ გვერდზე ქართული შრიფტით აგრო სიახლეები. აგრეთვე ჟურნალისტიკის რესურს ცენტრის ვებ გვერდზე jrc.gym, სადაც აგრო სიახლეებთან ერთად სხვა ბევრ საინტერესო თემებსაც ნახავთ. ნახვამდის.